საკანონმდებლო ბლო ორგანო მიმდინარე წლის ბიუჯეტში შესატან ცვლილებებთან დაკავშირებით მსჯელობას განაგრძობს 2015 წლის ბიუჯეტს დეპუტატები დღეს რეგიონული პოლიტიკისა და თვითმმართველობის გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების და აგრარულ საკითხთა კომიტეტების გაერთიანებულ სხდომაზე განიხილავენ. პროექტის თანახმად ქვეყნის კანონმდებლობით განსაზღვრული გადასახადების შესაბამისად მობილიზებული საბიუჯეტო თანხების ერთობლიობა 120 მილიონი ლარით იზრდება. Зачем корректировать галактический бюджет из индро сопутствующего, вот макроэкономические параметры, чем сильно выходит на процентам де экономику здесь, им дрожу чандаром, а талии цифры рекомендовали были его ученые, партнеры бизнес, сорта что с организацией бизнеса, тогда он чандаром сдает не буду упрометить.